მოგესალმებით. გაგაცნობთ ონლაინ მაღაზია GRBS-ზე რეგისტრაციის წესებს. Პირველ რიგში შედით ონლაინ მაღაზიის ვებგვერდზე GRBS.ma და მარჯვენა ზედა კუთხეში დაკლიკეთ რეგისტრაციაზე. Გაიხსნება ახალი პანჯარა. Რეგისტრაციის პროცესი მარჯვენა მხარეს განაგრძეთ. Ჩაწერეთ თქვენი ელ-პოსტის მისამართი, დააყენეთ სასურველი პაროლი და ნიკნეიმი. Შემდეგ დაკლიკეთ რეგისტრაციის ღილაკზე. Ახლა ჩინური მისამართის დამატების დროა. Მარცხენა მხარეს დაკლიკეთ მისამართებზე და აირჩიეთ shipping address-ი. Მომდევნო ეტაპზე ჩაწერეთ თქვენი სახელი და გვარი. Ქვეყანაში აირჩიეთ ჩინეთი. Kuchis მისამართის შესავსებად შედით USA to Georgia-ს თქვენს აკაუნტში. Მისამართებიდან აირჩიეთ ჩინეთი და დააკოპირეთ ადრესის მონაცემი სრულად ინგლისურ ენაზე. Შემდეგ ეს მონაცემები ჩაწერეთ ონლაინ მაღაზიის გრაფაში. Ქალაქში ჩაწერეთ Dongguan. Პროვინციაში Guangdong. USA to Georgia-ს აკაუნტიდან დააკოპირეთ zip code-ი და ჩაწერეთ ონლაინ მაღაზიის შესაბამის გრაფაში. Ბოლოს დაამახსოვრეთ მონაცემები. Გილოცავთ, რეგისტრაცია წარმატებით დასრულდა.